ვარ. ჩემი ბრძანებით ჩემი ძმა გახდა პრეზიდენტი. ორსათიანი პრეზიდენტი ვარ, იმიტომ რომ არჩეული ვარ ვასილ მერკურიდანა ვარ. ამერიკიდან რო ჩამოვედი, წითელი ხალიჩა დამიფინეს. მის შემდეგ წამებაში ვარ მისი ნახვაში. დათო ჯაბამ რო გაიგო გიორგი მარგველაშვილის ჰალალი ძმა ვარ, ირაკლი ღარიბაშვილის და ასე შემდეგ, დავით ნარმანიანის და კობა დავითაშვილის და ასე შემდეგ, აქამდე მაწამებს ორსათიან ნავია არ მაძლევს, ტანი სამოსი რო გამოვიცვალე, სახლში დამრჩა ჩემს საკუთარ ვერფრენში. ყველას ავალი ძმები ძაღები? დიახ, რჩეული ვარ მე. პეტროსიან კარენ გურგენა. ვასკლავ მერკურიდანა ვარ. ჩემი სამი გოგო ამერიკაში ჩემ ძმასთან ობამა ბარაკ ობამასთან სპეცნახში არიან. გადაღებები არსებობს დოკუმენტური კადრები. მთელი დედამიწა მე მიცნობს, მარტო საქართველოში მაწამებენ. რომელიმე ქალაქში ჩავდივარ, იქ მიტინგს აკეთებენ, უხარია ჩემ ნახვაში. აბა, რაც შევძელი საქართველოსთვის გავაკეთე. საქართველო თქვენთვის ავაშენე, გიტოვებთ ხალხნო, მივდივარ და ამ წასვლას ნუ მიშლეთ, თორე ამ წასვლის შვილი მყავს პრეზიდენტი, ჩეჩნეთის პრეზიდენტია და მასთან მივდივარ, რომ შვილი უჩემოდ გაეზარდა. კი ბატონო, კარგი, წარმატება. ნუ მიიყვანთ ომამდე ჩემ წასვლას, ძალიან გთხოვთ. ვერტფრენი გყავთ ხო? საკუთარ ბოინგიც მყავს. ამ ბარაკ ობამას ნაჩუქარი. არა, საიდუმლო მასალაა. ყველაფერი არ ითქმება. ყველა პრეზიდენტის საიდუმლო მასალების პირველი წევრი ვარ მე. ამერიკამ მაჩუქა ობამამ ჩემი ჰალალი ძმამ მაჩუქა ბოინგი დგას აეროპორტში, იმას ვტოვებ, ჩემი ვერფრენით ნადეჟდა მივოსმით, უნდა წავიდე. ნუ მიშლით და ნუ მიიყვანთ ომამდე.